მგზავრს მოულოდნელად უკონტროლო წრაწვა დაემართა. 2023 წლის სექტემბერში Delta Air Lines-ის ეკონომ კლასის მგზავრმა გატრაცა. პირდაპირ დერეფანში ტრაცა, ძღრენი იატაკზე გაიფანტა და ხალიჩაში კარგად გაიჟღინთა. იმდენად აქოთთა ყველაფერი, რომ წინა რიგებშიც გული ერეოდა ხალხს. პილოტთანაც შევიდა სუნი, პილოტმა გული მერევა თქვენი დედის ტყვანჩანიო და დაუყოვნებლივ მოატრიალა თვითმფრინავი, საგანგებო დაშვებით დაეშვა. მაგრამ კოშმარი ესე მარტივად როდის მთავრდება? აქოთება იმდენად ძლიერი იყო, რომ ხალიჩა მთლიანად უნდა აეხადათ. თვითმფრინავის ნაწილები დაილუქა როგორც დანაშაულის ადგილი. დასუფთავების გუნდმა ჰაზმატის სპეციალურ კომბინეზონებში ამოისკვანჩნენ. მრავალდღიოვანი წმენდა გახდა საჭირო ოპერაცია ანტიტრაწუნილი. ეს ამბავი ავიაციის ერთ-ერთ ყველაზე უხერხულ ინციდენტად დარჩა. გაიხსენე ისტორია თქვენი მგზავრობის დროსაც ხო არ გაუტრაწავთ? მპუ, კათ!